ვარ დემიტრი ძნელაძე, 10 წლის. ვსწავლობ 31 სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი. უკვე 5 წელია ვთამაშობ უეს ჯორჯიაში. ვთამაშობ შეტევაში მარცხენა ცენტრში. კარგად გამომდის ასისტების გაკეთება, მაგრამ უფრო მიყვარს გოლების გატანა. ჩემ კარიერაში გატანილი მაქვს 70 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ვეთამაშებოდი ქობულებს და ტექნიკურად გავიტანე. მე მეკარეთან დავრჩი 1-1-ს. შემესრიალა და თვითონ ბურთი ავაგდე და ბურთს ფეხი დავარტყე. მე მაქვს ძალიან კარგი სისწრაფე და დრიბლინგი. გამოსასწორებელი მაქვს ძლიერი დარტყმა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო. ყველა გუნდია რეალ მადრიდი. საკრებში ვითამაშებ 7-0-ით. უეს ჯორჯიაში მყავს ორი მწვრთნელი, ეინარ მთებიძე და თორნიკე ბურკაძე. ორივე მხიარულია და კარგი მასწავლებელია. უკვე მქონდა 17 შეჯიბრება. ყველაზე უფრო მომეწონა საბერძნეთის ტურნირი, იმიტომ რომ კარგადაც ვითამაშე და კარგადაც გავერთი. კიდევ მინდა წავიდე საფრანგეთში. 6 წლის ვიყავი და გადავწყვიტე ფეხბურთელი გამოსულიყავ. მე კარიერას დავიწყებ დინამო თბილისში. მერე გადავალ მანჩესტერ სიტიში და მერე გადავალ რეალში. მე მინდა გავხდე რეალის ლეგენდა. ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 50 წლამდე. მერე გავხდები რეალის მწვრთნელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. მყავს ძალიან კარგი კლასელები და მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია გიორგი დვალიძე. ყველაზე ჭკვიანია დიტო ვაშაკნაძე. ყველაზე მშვიდია ნუსიკო ძნელაძე. ყველაზე ცერქია ნიკე მარკოიძე. მე ვარ ყველაზე კეთილი და სიმპათიური. შეყვარებული იმიტომ არ მყავს, რომ კარიერაში შემიშლის ხელს. ცოლს მოვიყვან, ვიქნები 29 წლის. ჩემი საყვარელი საგანი არის ბუნება. საყვარელი მასწავლებელი არის ირმა ქათენაძე. ლამაზია, მშვიდი და ცოტა ყვირს. ახლა მინდა ვიყო 17 წლის, იმიტომ რომ იქნება ჩემი ხელფასი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებია, ჩემი ძმა და ჩემი და. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 11 წლის და ჰქვია მიშა. ის არის სიმპათიური, მხიარული და ცოტა ნერვების მაშლელი. ნერვებს მიშლის, როცა ეზოში ვთამაშობ. ბურთს მართვს და მასწავლის შგუვას. მიშა ცალბად გამოვა ფეხბურთელი. ჩემი და არის 1 წლის და ჰქვია ანა. ის არის ლამაზი, ჭკვიანი და ცოტა მჭამელი. ანა ალბათ გამოვა მოცეკვა. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, მხიარული და მშრომელი. დედიკო არის თბილი, ლამაზი და მზრულველი. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. მე მიყვარს ფილმების ყურება. ჩემი საყვარელი ფილმია ზოოტოპია. ჯადოს ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი ყველაზე მაგარი ფეხბურთელი. სამგზავროდ მინდა წავიდე დუბაიში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა: ვისთან ერთად გავაფრინებოდით კოსმოსში? მე კოსმოსში გავიფრინებოდი ნიკა ბერიძისთან ერთად. ის არის ჩემი მეგობარი და გუნდელი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ კითხვას: რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია რონალდოს ხელმოწერილი ბურთი. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და კარგი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.